მაშინ ჯერ შესავალი გავაკეთოთ და მე დეტალურად მოგიყევით რა ხდება. არსებობს ესეთი უძველესი თეორია. მე რეალობაში როგორც არის იმას მოგიყვებით. ამ თეორიას ქვია რეინტეგრაციის თეორია. ხოლო გაგებული შენ უკვე კი. რეინტეგრაციის თეორიის თანახმად ოდესღაც ეს სივრცეები იყო გაერთიანებული. და ცხოვრობდნენ სამივე, ანუ ადამიანი მთლიანად შეიცნობდა როგორც მენტალურ, ისე ასტრალურ და ისე ფიზიკურ სივრცეს. ჩვენ მარტო ფიზიკურ შევიცნობთ რეალობაში სამგანზომილებიან სივრცეში. და ცხოვრობდნენ მაკროპროზები. ესეა დარქმეული. მაკროპროზი ნიშნავს გრძელ თავიანს. პირველად რო ეს თეორია გავეცანი, მე კი მჯეროდა, მაგრამ მე რომ ჯერ ერთია, მეორე ფაქტები არ იყო. ეხლა ეს ფაქტები დევს. გრძელთავიანების ისინი რა ქვია ეს ჩონჩხებიც არსებობს და მუმიებიც. ანუ თავი ესეთი გრძელები რო ქონდათ. მოხდა ისე, რომ გაიყო ეს სივრცე, ანუ შუა სივრცე მოწყდა. ეს არის ემოციური სივრცე, ეს არის ასტრალური სივრცე და ადამიანი გადმოვიდა მთლიანად სამგანზომილებიანში, ანუ ფიზიკურ სივრცეში, საიდანაც უკვე კავშირი დაკარგა სამყაროსთან მთლიანად, ანუ მენტალურ სივრცესთან. რა თქმა უნდა, ის მაკროპროზები ბევრად უფრო ჭკვიანები და დალაგებულები იყვნენ, ვიდრე ჩვენ ვართ, ხო? და დახვდათ მათ ამ მარტო სამგანზომილებიან სივრცეში დახვდათ მიკროპროზები. მიკროპროზები ნიშნავს მოკლე თავიანს. ჩვენ ვართ მიკროპროზები. ეს არის უძველესი თეორია. ნუ ოფიციალურად ამბობენ, რომ მიახლოებით 5000 წლის წინანდელია, ანუ კალიულგამდე ეპოქის პერიოდის არის, მაგრამ ზუსტად რამდენი წლისაა ეს თეორია, კაციშვილმა არ იცის. შემდეგ ადამიანს სურვილი გაუჩნდა, რომ ისე უკან დაბრუნდეს, ანუ ეს სამივე სივრცე შეიკრას, მაგრამ რა არის ამისათვის საჭირო? ამისათვის საჭირო, რომ ადამიანმა ეს ყველაფერი ხელმეორედ შეიგრძნოს და მასში განივთდეს. ანუ რა არის? ის წამოვიდა სიყვარულიდან, ეგოიზმში, მატერიალური სამყარო ეს ეგოიზმის სამყაროა, სურვილები რა, აი მე მინდა პოზიცია და ის უკან უნდა დაბრუნდეს. ამისათვის საჭირო გახდა ტიპები, რომლებიც გარკვეულ პერიოდებში მოდიან დედამიწაზე და ეს გზა გაყავთ იმისათვის, რომ ადამიანი მიიყვანონ ისევ მომენტამდე, როდესაც მოხდება ტრანსმუტაცია და ტრანსმუტაცია რას ნიშნავს? სამივე სივრცე გაერთიანდება და ადამიანი დაუბრუნდება პირველ საწყის მდგომარეობას. ანუ ის იცხოვრებს აქაც იქაც და ყველგან აბსოლუტურად. ეს ამ ხაზს ქვია მესიის ხაზი. აი ეს არის მისია. მაგრამ მისია არ არის ყველასი. მისია არ ნიშნავს, რომ შენი თავისთვის აკეთებ. მისია მხოლოდ იმ შემთხვევაშია, როცა აკეთებ საზოგადოებისთვის, სამყაროსთვის. ამიტომ რა არის ჩვენი მისია, გამოთქმა არის არასწორი. ჩვენი მისია არ არის. ჩვენ გვაქვს პიროვნული განვითარების გზა კიდე ამის გარდა, აი ეს რასაც თქვენ ეძახით, რისთვის მოდიან, აკა 99% დედამიწის მოდის პიროვნული განვითარების გზისთვის. მოდი ხლა ისევ იქ მივიდეთ. ანუ ამ ხაზიდან დავბრუნდეთ ისევ იმ ხაზში, მაკროპროზები და მიკროპროზები. იცი რას ამბობს თოთი ბოლოს, ხო? თავისი ზურმუხტის ფილების. ჩვენო თქვენთვის ღმერთები ვართ. მაგრამ თქვენ შემდეგი თაობისთვის ღმერთები იქნებით. მაშინ რა არის ღმერთი? იმიტომ რომ შენ ცნობიერებაშია ესე. ცოტა უფრო ძლიერ, ცოტა უფრო მაღალ, ცოტა უფრო ლამაზ, ცოტა უფრო ჭკვიანს რო დაინახავთ, ღმერთი გონიათ. ჩვენ ყველას ესე გონია. ბაკალდა ახლა ბელადები და იმიტომ ვიცახი რომ კერპები არ უნდა შეიქმნა და კედელი არ უნდა დაიყენოს. იმიტომ ამბობდი იმაში ჯარისკაცის ანდერძში, რომელიც წელი იყო, ხო, 82 წელში მაგ დაწერილი. ჩვენ გარშემო კედლებს ვაშენებთ მეთქი და ამ კედლებში ვცხოვრობ. ჩვენ ყველა ტყვეებად ვიქეცით ამ მიწაზე. და რატომ ეს კედლები ჩვენ ავაშენებთ ჩვენ გარშემო და ვაშენებთ ყოველდღიურად ვაშენებთ.
და ამიტომ კარგავთ ყველაზე მთავარს ასაც თავისუფლება ქვია. და თუ თავისუფლებას ვერ შეიმეცნებ, სიყვარული არასოდეს გეწოდინება. იმიტომ რომ თავისუფლება ეს ერთადერთი გზა, რომელსაც სიყვარულამდე მიყავხარ. ამიტომ ამბობს ქრისტე, მე ვარ გზა, თავისუფლება და ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება სიყვარულია.